მოგესალმებით, ქვენ უყურებთ Sport Live-ს მარია მუსელიანთან ერთად. ჩემი დღევანდელი გადაცემის სტუმარი იქნება ლევან წარეთაშვილი, ტაიკონდოს ფედერაციის პრეზიდენტი. მოგესალმებით. პირველ რიგში და მადლობას გიხდით მოგზანებისთვის. მადლობა თქვენ რომ მოგვიწვიეთ, დაინტერესდით ჩვენი სიახლეებით, ჩვენი ორგანიზაციით და მოხარული ვიქნები თუ ყველას გავაგებინებთ ჩვენი სპორტული ცხოვრების, ჩვენი მიღწევების შესახებ. მადლობა თქვენ. მინდა რომ აი ორი სიტყვით ჩვენ სანამ გადაცემას დავიწყებთ, მემდე ვისაუბრეთ ამ სპორტის სახეობის შესახებ. მინდა რომ აი ორი სიტყვით განმიმარტოთ, რადგან საუბარში ახსენეთ ოლიმპიური და არაოლიმპიური ტაიკვანდო. აი რა განსხვავება არის და რატომ არის ესე რომ აი ცალკე მდგომი არის და გამოყოფილი არის თვითონ არაოლიმპიური ოლიმპიური სპორტისგან? მე ძალიან ცუდია სხვათაშორის, იმიტომ რომ ჩემი აზრით საერთოდ საქართველოს ჩვენ არ გვაქვს ფუფუნება იმის რომ ყველა ორგანიზაცია, ну სპორტულ ორგანიზაციებზე მაქვს საუბარი და მოუკიდებლად, ანუ მარტო თავიანთ საქმე აკეთონ, იმიტომ რომ სპორტი არის ის, რაც ჭირდება მომავალს, ჭირდება ჩვენ ახალგაზრდობას, ჩვენ ქვეყანას, თუ ერთმანეთთან არ იქნება კავშირი, საერთოდ ჩვენ ვერ განვითარდებით. ჩვენ არ ვართ მაგალითად განვითარებული ქვეყანა, სადაც ყველას აქვს თავისი კალენდარი, თავისი გრაფიკი და არ ჭირდება ასე თქვა სხვისი თუნდაც მაყურებლის სტატუსით მიიღება თავის შეჯიბრებებზე. რაც შეეხება ტაიკვანდოს, ტაიკვანდოს აქვს ორი ძირითადი განსხვავება, მიმართულება. ეს არის ერთი ძირითადი, რომელიც არის ტაიკვანდო სახელად, ну, ორივე ტაიკვანდო რა თქმა უნდა, მაგრამ ტაიკვანდო დაარსდა 1955 წლის 11 აპრილს. ეს არის ტაიკვანდოს დაარსების თარიღი. ყოველი წელს 11 აპრილს ჩვენ აღნიშნავთ ხოლმე. დაარსდა ტაიკვანდოს საერთაშორისო ფედერაცია. ასე თქვათ ITF-ის აბრევიატურა, International Taekwondo Federation. დამარცხებელი იყო ტაიკვანდოს საერთო თავიდან, ვინც დაარსდა, ეს იყო გენერალი ჩოი ხონხი. თვითონ ტაიკვანდო არის კორეული საბრძოლო ხელოვნება და შეიქმნა მე-20 საუკუნეში, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ არის ახალი სახეობა და ამიტომ რომელიმე ძველ სახეობისგან განსხვავებით უფრო სუსტი ან მსგავსი. პირიქით, ეს არის ახალგაზრდა სახეობა, რომელსაც ეს გარკვეული პოლიტიკური მიზეზების გამო, ჩრდილო კორეა, სამხრეთ კორეა, პოლიტიკური ამბების გამო გამოიყო ერთ-ერთი, ну, ასე ვთქვათ, როგორც ორგანიზაცია და დაერქვა ტაიკონდოს მსოფლიო ორგანიზაცია. ეგრეთ წოდებული WTF. დიახ. World Taekwondo Federation. განსხვავება ამ ორ სახეობას შორის არის ძალიან დიდი და ბევრისთვის, ვინც უბრალოდ არ ერკვევა ამ სახეობებში, აქვს უჩნდება ერთი მარტივი კითხვა. თუ არსებობს ოლიმპიური სახეობა, რომელსაც აქვს ძალიან დიდი დაფინანსება, აქვს ყურადღება სახელმწიფოსგან, საერთოდ მსოფლიოში, ეს არის სახეობა, რომელმაც შეძლო და 2000 წელს შევიდა ოლიმპიურ თამაშებში. ეს არის ერთადერთი აღმოსავლური ორთაბრძოლა, რომელიც ოლიმპიურ თამაშებში მონაწილეობს. შესაბამისად არის მსოფლიოში ყველაზე პოპულარული მიასევით ყოდი, იმიტომ რომ მას ვერ უტოლდება ვერც კარატე თუნდაც, ვერც კიკბოქსინგი, ვერც სხვა სახეობები, რომლებიც იბრძვიან დღესდღეობითაც რომ შევიდნენ რაღაცა ოლიმპიურ თამაშებში, რაღაც არის პროგნოზები რომ 2020 წელს აპირებს კარატეს შესვლას მსოფლიო ტაიკონოს ფედერაცია, იმიტომ რომ კარატეშიც ბევრი სახეობებია და ეს ვინც არის ის ისიც დიდი განსხვავებებია. ტაიკონოს რაც შეეხება, მსოფლიოში არის ასე ვთქვათ ჭიდილი, რომელიც სახეობა ჯობია. მე ასე შევეცდები რომ განმარტო ტრადიციული ტაიკვანდოს სკოლა, ეს არის რომელიც დაარსდა, რომელშიც შეჯიბრი თვითონ ტარდება არა მხოლოდ სპარინგში. შეჯიბრი ტარდება ტრადიციულად სპარინგში, ასევე გუნდურ სპარინგში, მებრძოლები ერთ-ერთზე ხვდებიან ერთმანეთს, ტარდება სპეცტექნიკაში. სპეცტექნიკაში კი ძროს ბიჭებში არის 5 სხვადასხვა დარტყმაში, სიმაღლეში დარტყმები დაახლოებით თქო რომ წარმოიდგინოთ. სპორტსმენები ეჯიბრებიან სიმაღლეში დარტყმაში დაახლოებით 2-დან 70-დან იწყება ეს სიმაღლეები. ანუ მარტო შეჯიბრი ჩხუბში არ ტარდება, ეს მითხრა რომ კარგად განმარტო. არის ასევე სპეციალური ფიცრები, რომლებიც მებრძოლებმა, სპორტსმენებმა უნდა გატეხონ სხვადასხვა ხუთნაირი დარტყმით, გაშლილი ხელით, მუშტით, ფეხით, სხვადასხვა დარტყმით. ეს ყველაფერი ჯანმრთელობისთვის საზიანო არ არის? არა, პირიქით. ანუ აქ მომზადებელი ადამიანი თავისთავად მონაწილეობას ვერ მიიღებს. მე მინდა რომ ეს სხვა სპორტსმენების გასაგონათაც თქვა რომ ტაიკვანდო არ არის მხოლოდ ხელფეხის ქნევა, როგორც მე წარმომიდგენია უბრალოდ სპორტი. ეს არის სხვადასხვა სახეობების გაერთიანება, მაგალითად შეიძლება სპორტი დაკავდეს ადამიანი, ну აქტიური სპორტით დაახლოებით 25 წლამდე, ну 30 წლისაც შეიძლება ვიღაცამ რაღაც შედეგი გააკეთოს. ანუ ასაკობრივი ზღვარი არ არის ამ სპორტში. და ამ სახეობაში ასაკობრივი ზღვარი არ არსებობს. იმიტომ რომ როგორც კი სპორტსმენს გაუჩნდება მაგალითად რაღაცა პრობლემა წელზე, მაგალითად მუხლზე, რაღაცა სხვადასხვა პრობლემა, შეუძლია დაკავდეს უფრო ძალისმიერი სახეობით, დაიწყოს ფიცრების მტრევა ვარჯიში. ანუ ამას სპეციალური მომზადება ჭირდება. და მსოფლიო ჩემპიონატი ტარდება
როგორც ერთ დისციპლინაში, მეორეში, მეორე სხვადასხვა სახეობებში ტარდება. ანუ ეს ტაიკონდოს შემადგენელი ელემენტებია, ხო, ეს ფიცრების ის მტრევა და ისე. ანუ ეს არის არაუბრალოდ საჩვენებელი გამოსვლები, როგორც სხვადასხვა სახეობებში. ჩვენთან ამაში ტარდება შეჯიბრებები ჩვეულებრივ. და რაც განსხვავებს ოლიმპიურ ტაიკონდოსგან, იმიტომ რომ ოლიმპიურ ტაიკონდოში მხოლოდ ხდება შეჯიბრი, ასე თქვა, სპარინგში. და იქაც არის სპეციალური სხვადასხვა სისტემა, ჩვენთან ხელი დარტყმა სახეში შეიძლება და სხვადასხვა დამცავები გვიკეთია. და ოლიმპიურ ტაიკონდოში საერთოდ სხვა დამცავები უკეთია და მხოლოდ ფეხით ხდება მეტოქეებს შორის ზემოქმედება და ხელით მხოლოდ მკერდში. და ეს თავისთავად რახან ხელის დარტყმა სახეში არ შეიძლება, საერთოდ ბრძოლას ცვლის. იმიტომ რომ საერთოდ სხვა დგომზე უნდა იდგე, საერთოდ სხვა სისწრაფეა და საერთოდ სხვა განზომილება, ასე ვთქვათ, ორთაბრძოლების. ამიტომ არ ოლიმპიური ტაიკონდო ეს არის როგორც სპორტის სახეობა. როგორც სპორტი შეიძლება დაკავდეს მაგალითად სპორტმენი ოლიმპიურ ტაიკონდოთი, ანუ არ ვიცი 30 წლამდე მაგალითად. და ამ პერიოდის შემდეგ მან ალბათ თავი უნდა დაანებოს, ან სამწვრთნელო კარიერით უნდა შემოიფარგლოს, იმიტომ რომ აქტიურ სპორტში ის მაგალითად ოლიმპიადისთვის ბრძოლას ის ფიზიკურად ვერ შეძლებს, იმიტომ რომ მოდის ახალი თაობა, სპორტმენები, ახალგაზრდები, 18-19 წლის სპორტმენი უფრო მეტი მომზადებულია, უფრო მეტი სისწრაფითაა და ფიზიკურად გაუჭირდება მას დაბრძოლა. და ამიტომ უფრო ტაიკონდოს ტრადიციული სკოლა გვაძლევს საშუალებას, რომ ტაიკონდოში დავრჩეთ და ეს გახდეს ჩვენი ცხოვრების, ასე ვთქვათ, წესი. რა არ ვიცი, 80 წლამდე შეიძლება ამით დაკავდე აქტიურად. ეს ისე კი არა, რომ უბრალოდ მასწავლებელი იქნები და მეტი საქმე აღარ აქვს. ელემენტები არის შეცვლილი, ელემენტების ელემენტებიც არის შეცვლილი ოლიმპიურიდან და თქვენ ფედერაციის რაზეც ისაუბრეთ. ასე მინდა გადავიდე ახლა მოკლე ეს პროგრამას რო გავეთეთ რესურსებთან დაკავშირებით. ანუ დაფინანსებები როგორ ხდება ფედერაციებიდან, იმიტომ რომ არსებს ფაქტობრივად გამოდის რომ ორი ფედერაცია გვაქვს. და ამის გადანაწილება როგორ ხდება? რამე ხო არ არის ანუ პრობლემის ხო აქვს ის რომ არ ხართ არ ხართ მონაწილეობას ოლიმპიადებზე? ანუ შეჯიბრებებზე როდესაც მიემგზავრებით, გაქვთ გასვლები, შეკრებები, ანუ აი ამ ყველაფერს რესურს ვინ გიფინანსებთ? სამწუხაროდ დაფინანსებაზე საუბარიც ჯერჯერობით სეგმენტია. პრობლემაც ეს არის, რომ არსებობს ტაიკვანდოს ფედერაცია. დიახ. რომელიც დარეგისტრირებულია უკვე და არის სპორტის ასე თქვა სამინისტროს ოლიმპიური კომიტეტის ზედამხედველობის ქვეშ, რომელსაც აქვს ყველაზე დიდი დაფინანსება, მე ასე ვთვლი, არ ვიცი ზუსტად შეიძლება რომელიღაცა სპორტის სახეობა მოახერხა და უფრო მეტი ქონდეს, მაგრამ არა მგონია, იმიტომ რომ ეს ოლიმპიური სახეობა ერთადერთი აღმოსავლური ორთაბრძოლა. ჩვენ ყველა ვალდებული ვართ რომ განვავითაროთ ოლიმპიური ტაიკვანდო, იმიტომ ეს არის ყველა რიგითი ქართველის რიგითი მოქალაქის ასე ვთქვათ ღვაწლი თავისი პასუხისგებლობა, რომ ჩვენ აღვზარდოთ და გვყავდეს ოლიმპიური ჩემპიონები. ამ მნიშვნელობაში რომელ სახეობაში იქნება ოლიმპიური ოლიმპიადა ტარდება ყველა სახეობაში და ნებისმიერი სინჯის მედალი ოლიმპიადაზე ჩვენთვის როგორც ქვეყნისთვის არის მნიშვნელოვანი. რაც შეეხება თვითონ ჩვენ ფედერაციას, ჩვენ არ ვითხოვთ არავისგან არ დაფინანსებას, არ ვითხოვთ რა თქმა უნდა ოლიმპიადაზე შესვლას. ეს არის სახეობა, რომელიც ჭირდება ქვეყანას, რომელიც ჭირდება ახალგაზრდებს. ბავშვი, რომელიც მაგალითად არაპირებს რომ იყოს სპორტსმენი, უბრალოდ უნდა რომ დაკავდეს ჯანსაღი ცხოვრებით, განავითაროს თავისი სხეული. ანუ ეს არის სპორტის კონკრეტული მიმდინარეობა, რომელიც შეიძლება ადამიანს, სხვადასხვა ადამიანებს ვიღაცას მოეწონება, ვიღაცას არ მოეწონება. ჩვენს ორგანიზაციაში მიუხედავთ იმისა, რომ ჩვენ არ გვაჩნია არანაირი რესურსი გარდა პირადისა და ჩვენი შიდა რესურსებისა, სამინისტრომაც კი პრობლემები შექმნა ამ ბოლო დროს, იმიტომ რომ ტაიკონდოს ფედერაცია უკვე დარეგისტრირებულია და გვთავაზობენ რომ შეუერთდეთ ოლიმპიურ ტაიკონდოს. ეს შეერთება შერწყმა ნიშნავს რომ ჩვენ უნდა გადავიდეთ ჩვენი სტილიდან მათ სტილზე. ეს არის პრობლემა, თორე ჩვენ როგორც ორგანიზაცია თუ შეუერთდით, მე მქონდა ესეთი წინადადებაც რომ მაგალითად როცა ჩატარდება საქართველოს ჩემპიონატი, შეიძლება ჩვენ ცალკე ვქირავთ დარბაზს, ცალკე ვიხდით ამ ყველაფერს, ისინი ცალკე აკეთებენ ამ ყველაფერს. შეიძლება გაკეთდეს ისე რომ თუ იქნება სამი ტატამი მაგალითად მათი, ჩვენ ერთით შეიძლება ვიმყოფინოთ და გავაკეთოთ საერთოდ. მაგრამ პრობლემა ის არის რომ ეს ორგანიზაცია დღეს საქართველოში თვლის რომ არის ყველაზე მაგარი, ყველაზე წარმატებული, არ ჭირდება არავის დახმარება, არც მაყურებლის სახით, არც სპორტსმენის სახით. და ეს გვქნის პრობლემებს დღესდღეობით. თუმცა ამ ყველაფრის ფონზე ძალიან ენთუზიაზმით ეკიდებიან თქვენ სპორტსმენები, იმიტომ რომ გადავხედე თქვენს წიგნს და ფიქრობ, რომ ძალიან კარგი კარგად აქვს ნამუშევარი, ხელ შედეგები და მიღწევები ამოიკითხებ წიგნიდან. და მე ფიქრობ, რომ ეს ყველაფერი გამოიღებს შედეგს.
ასევე მე გადავიდე თავად თვითონ პრინციპებზე, იმიტომ რომ არსებობს ტაიკონდოს პრინციპები, თავად კულტურა რომ უნდა იყოს მებრძოლისური ან დანების და კამერების ფერების მიხედვით. ანუ ეს თქვენი არის თუ ეს ეხება ასევე არაოსა ოლიმპიურ ტაიკონდოსაც. ეს ზოგადად აღმოსავლურ სახეობებს ყველას ეხება. Ну, სხვადასხვა სახეობებში განსხვავდება ძირითადად, მაგრამ ძირითადი ფერები ეს არის თეთრი, ყვითელი, მწვანე, ლურჯი, წითელი და ბოლოს შავი. Ну, ეს განმარტებები ყველა რაღაცა თავისებურს ალბათ დაუმატებს ხოლმე, მაგრამ ჩვენი განმარტებით ეს ხუთი ფერი არის ძირითადი, მათ შორის არის ხაზები, ასე თქვა, თეთრი, ყვითელი, ზოლით, მეორე არის ყვითელი, მწვანე, ზოლით. Ну, ეს არის შუალედი. ეს სისტემა ისეა გაწერილი, რომ სპორტსმენი, მე რატო ვთქვი, რომ მთელი ცხოვრება შეიძლება დაკავდე ამ სახეობით. გამოცდების პერიოდი ისეა დაყოფილი, რომ მთელი ცხოვრება რომ ეცადო ბოლოში ვერ გადიხარ. ანუ ეს არის ერთგვარი ჭაობი, ნუ კაი გაგებით ჭაობი, ანუ სულ შიგნით ხარ, სულ მოძრაობ, მაგრამ ბოლო არ უჩანს. თეთრი კამარი სიმბოლო როგორც პირველი ნაბიჯების, ისე როგორც თეთრი ფუძელი, სადაც შეიძლება განათავსო უამრავი ნამუშევარი. აი ეს დევიზის სახით არის ხო, რაღაც შედარება არის. და გაგვიმარტეთ ეს თვითონ ანუ პირველად რაღაც რომ მოიგოს და მე გადაეცემა ეს კამარი თუ როგორ ხდება? ეს სისტემა გაწერილია ასე თქვათ თელს ცხოვრებაზე. ეს არ არის მარტო, აი მაგალითად ეს არის ჩოვლები ცხოვრების სტილი. დაახლოებით როგორც საგანმანათლებლო სისტემა. ანუ ბავშვი იწყებს ბაღიდან, გადადის სკოლაში, მე ამთავრებს უნივერსიტეტს, უნივერსიტეტი შეიძლება გააგრძელოს ანუ ბაკალავრიატი მაგისტრატურით, მე რაღაცა დოქტორანტურა, პროფესორად ასე შემდეგ. ეს ხდება, ეს სისტემა არსებობს ჩვენთანაც ტაიკვანდოში, ნუ ბევრ სხვა სახეობებშიც ალბათ. იწყება თეთრი კამრიდან, თეთრი კამარი ეს არის უბრალოდ სიმბოლო ცარიელი ფურცლის, რომელზეც შეიძლება შესრულდეს შედევრი და გაიყიდოს მაგალითად ეს ფურცელი ძალიან ძვირად. ანუ უბრალოდ ეს ფურცელი დაიჯახნოს, დაიკუჭოს და გადააგდო. ეს არის ჩვენი ცხოვრება. ამ ცხოვრებას ყველა ჩვენთაგანი ჩვენივე ძალისხმევით ქმნით. Ну, ვინ როგორ ქმნის, საბოლოო ჯამში რაღაცა გარკვეული პერიოდის მერე, სიცოცხლის ბოლოს დაახლოებით, გადაწყდება ეს ფასეული იყო თუ არისო. ჩვენი მიზანია, რომ ეს ფურცელი შეიცვალოს სხვადასხვა ფერებით და გახდეს ასე თქვა შედევრი და შედევრამდე მიღწევაში გვეხმარება მაგალითად, ну, წარმოსახვით ეს ფერები. ყვითელი ფერი სიმბოლოა ასე თქვათ მიწის, საიდანაც იწყება ყველაფერი. მწვანე ფერი უკვე ეს არის სიმბოლო მცენარის, რომელიც ამ მიწიდან წამოიზრდება. ეს არის უკვე ბავში, რომელიც სწავლობს ტაიკვანდოს, რაღაცა მოძრაობებს აკეთებს, უკვე თავის ხეულის ფლობას ასე თქვათ იმატებს. ლურჯი ფერი ეს არის სიმბოლო ცის, საიდანაც ეს მცენარე მიწიდან ამოსული მიისწრაფის, რომელსაც უკვე აქვს მიზანი, რომელმაც იცის უკვე რომ ცხოვრება არ არის მარტივი მაგალითად, თუნდაც ბავში რომელიც იზრდება და დამოუკიდებელია თავის მშობლებზე, მიისწრაფის უკვე დამოუკიდებლობისკენ, ეს არის ასე თქვათ ცისკენ სწრაფო. წითელი ფერი ეს არის უკვე ასე თქვათ სიმწიფის ფერი. წითელი ზოგადი განმარტებით ეს არის ასე თქვათ გაფრთხილება, სოს ფრთხილად უფრთხილდით. წითელი ფერსაც გამოიყენებენ ხოლმე, იმიტომ რომ სპორტსმენზე რო თქვათ, სპორტსმენი რომელსაც აქვს უკვე წითელი კამარი, ეს ნიშნავს რომ ის ფლობს ამ საბრძოლო მოძრაობებს, საბრძოლო ილეთებს, მაგრამ შეიძლება არ იყოს ჩამოყალიბებული, ну არც ევალება რომ იყოს. არის უბრალოდ არის სპორტსმენი, რომელსაც აქვს იარაღი, რომელმაც შეიძლება გამოიყენოს ეს ადგილას, რომელსაც არ უნდა გამოიყენოს. აი ეს შავი, ეს არის ასე თქვათ სიმბოლო სისრულის, თლიანობის, ეს არის ასე თქვათ ანტონიმი თეთრისგან განსხვავებით. ეს არის უკვე სპორტსმენი ჩამოყალიბებული, რომელიც ფლობს საბრძოლო ილეთებს, იცის რა სად უნდა გააკეთოს, რა სად უნდა თქვას და როგორ და რომელსაც უკვე ევალება რომ სხვების აღზრდაში მიიღოს მონაწილეობა. ეს ასე თქვათ არის პირდაპირი მესიჯი ყველასთვის, რომ შავი კამარი არ ნიშნავს რომ უბრალოდ არის მებრძოლი, რომელსაც შეუძლია რაღაცა ახტეს და რაღაც სასწაული გააკეთოს. ეს არის ადამიანი უკვე ლიდერი, რომელსაც ჩვენ და მე პირადად ვეძებთ ჩემს გარშემო. ეს არის ადამიანი, რომელმაც უნდა შექმნას თავისი პროდუქტი, თავისი სხეული სახით, თავისი სწავლის, თავისი ასე თქვათ მთელი ცხოვრებით და დაინტერესოს სხვები. ჩვენ ნაკრები უკვე შემდგარია, ეს არის სხვადასხვა რეგიონებიდან დაკომპლექტებული. როცა ვატარებთ შეჯიბს, გამოირჩევიან აქედან ასე ვთქვათ სპორტსმენები და უნდა იყოს აუცილებლად ჩავი კამარი, რომ იყოს ეროვნული ნაკრების წევრი. არიან სხვადასხვა ბავშვები, რომლებიც არიან კარგ ფორმაში, მაგრამ შავი კამრები არ აქვთ. ეს არის ასე ვთქვათ ნაკრები, ისინი წევრები არიან, ანუ რამდენიმე რეგიონში გვაქვს იგივე პრობლემა.
ეს არის სპორტსმენები, რომლებიც არიან მეორად ნაკრებში, ასე ვთქვათ, მეორე ნომერი ნაკრები, ანუ ეს ნაკრები იღებს მონაწილეობას მაგალითად ევროპის თასსა და მსოფლიო თასებს გათამაშებაში. რაც არის ცენტრალური, ანუ ორნაირი შეჯიბრია, როგორც ყველა სახეობაში. ეს არის ევროპის ჩემპიონატი, სადაც მხოლოდ ნაკრებები მონაწილეობენ და მსოფლიო ჩემპიონატი, სადაც გამარჯვება ჩვენ სახეობაში დაახლოებით ოლიმპიადაზე რომ მოიგოს, იმ სტილის შეიძლება იყოს. ანუ ძალიან რთულია. ეხლა მე მივემგზავრები 25-ში მაგალითად. სადაც ყავს 56 მეტოქი. და თუ მე შევძელი და აქ გავიმარჯვე, ძალიან რთულია. ეს არ არის უბრალოდ რომ რაღაცა სადღაცას წავიდა ვიღაცა და უბრალოდ მოიყო. ეს არის ძალიან რთული. პრეზიდენტი ასევე ხართ აქტიურად ჩართული ამ სპორტში. აქტიურად ვარ ჩართული. უბრალოდ მე ვწtildeობ რომ დავანახო ყველას რომ რა შეიძლება მოგვიტანო სპორტი. თუ მე როგორც ლიდერმა ჩემს მოსწავლეებს, ჩემს მიმდევრებს ასე ვთქვათ, ვერ დავანახებ საჭირო მაგალითს. და მე უბრალოდ სიტყვებით შემოვიფარგლები, რა თქმა უნდა, მეც არ მოყოლება ამდენი ხალხი გვერდით. მე და რო ხაზს გავსვით კიდე იმას, რომ ცენტაიგონის ისტორიაში პირველი მოსწავლეები იყვნენ ჯარისკაცები. და რაღაც უნდა ასოცირდებოდეს ყველა მოსწავლე ჯარისკაცთან. რა დატვირთვა აქვს ამას და ირატო მე მეც ჯარისკაცი. ან შეიძლება წარმოშობა მოდის მანდიდან ამ სპორტის თუ აი როგორ დაიბადა ეს დიო? ტაიკვანდო დაარსდა დამაარსებელი პრინციპის იყო გენერალი, ჩრდილო კორეელი გენერალი ჩოი ჰონ ხი. რომელსაც ჩაავალეს ასე ვთქვათ ახალწეულები, დაახლოებით 18-17 წლის ჯარისკაცები, რომლებიც იყვნენ ასე ვთქვათ გაუკვეველი საერთოდ სად მოხვდნენ რა უნდათ. ეს არის ზოგადად ჩვენი პრინციპი, რომ როცა მოსწავლე იცხებს ვარდის, არა მნიშვნელოვანი რამდენი წლის არის, ის უბრალოდ მოდის, ინტერესდება რა არის. და უნდა დაინტერესდეს, რა შეიძლება დიდი შედეგი მიიღოს, რა შეიძლება სწრაფად. ამ ადამიანმა შექმნა სხვადასხვა, ნუ ის თვითონ ფლობდა კორეელი იყო და არ გაუჭირდებოდა სხვადასხვა სტილების ფლობა და ხელფეხის მოძრაობები მაგალითად. და ამიტომ ამოიღო ყველა ძირითადი მოძრაობა, რომელიც თვითონ ჩათვალა საჭიროდ და შექმნა ახალი სტილი, რომელსაც დაერქვა ტაიკვანდო. ეს იყო გათვლილი ახალწეულებისთვის, ახალი ჯარისკაცების ასე თქვა, რომლებისგანაც უნდა მიიღოს მაქსიმალური შედეგი და დრო არ უნდა რაღაცნაირად ბევრი. ნუ სამძლო პროცესები იყო, ჩრდილო კორეა, სამხრეთ კორეა, სულ რაღაცა სამძლო პროცესები იყო და ამიტომ ამ სახეობამ რახან განვითარება პოვა და ასეთ მოკლე დროში მთელ სოფლიოს მოედოდა, ასე თქვა, ერთ-ერთი სენი გახდა სოფლიოში. ნიშნავს, რომ ამ სახეობამ ასე თქვა გაამართლა და მართლაც რომ შედეგიანი, იმიტომ რომ მოსწავლეებს სამ თვეში უკვე აქვს კონკრეტული შედეგი რაღაცა ხელფეხის ფლობის. ეს არის მინიმალური დრო სამი თვე, როცა სპორტმენს შეუძლია უკვე განასხვაო რომ რამდენად აღიქვა ეს ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადეთ მოგზაურებისთვის, გისურვებთ წარმატებებს და მე დავუმატებთ რომ ეს ენთუზიაზმი აღმოჩნდა და ფესტივალს და ყოველფერი ფიქრობ რომ გადაჭრათ. Sport Life ერთი კრიტიკემ შეტობა საინტერესო სიახლეებითა და ახალი სტუმრებით.